დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, უყურებთ იმედის კვირას, განსხვავებული ფორმატით. შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმედის კვირა და ღია ეთერი მუშაობს ერთობლივად. გვერდება ქეთი ფარცხალაძე, დღეს მთელი დღეა ცენტრალური საარჩევნო კომისიის პარალელად ითვლი ვადევნებს, დარაჯობს და დათვლილია 100% გაგვაცანი ბოლო მონაცემები და შედეგები, რაც გვაქვს. დავიწყოთ პარტიებით, ანუ პროპორციული სიით არჩევნების შედეგები. დავიწყოთ თანმიმდევრობით. ნომერი 2 ევროპული საქართველო 3.78% აქვს. 5 ნომერი 1-იანი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიცია 27.14%, პატრიოტთა ალიანსი 3.14%, ლეიბორისტული პარტია 1%, ალეკოელისაშვილი მოქალაქეები 1.33%, ბლოკი ვაშაძე სტრატეგია აღმაშენებელი 3.15%, გირჩი 2.99%, ქართული ოცნება 48.15% და ლელო 3.15%. ეს გახლავთ პარტიები, რომლებმაც გადალახეს 1%-იანი ბარიერი და ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ ის 120 მანდატი გადანაწილდეს სწორედ ამ პარტიებში. რაც შეეხება მაჟორიტარული წესით შედეგებს, დავიწყოთ თბილისით, სადაც 8 საარჩევნო ოლქია. გაგაცნობთ პირველი 2 ყველაზე მაღალი შეფასების მქონე კანდიდატებს. თავიდანვე ვთქვათ, რომ თითქმის აბსოლუტურ უმრავლესობაში პირველ ადგილზე არის ქართული ოცნება, ერთადერთი გამონაკლისი არის გლდანი, ნახავთ კონკრეტულად, და მეორე ადგილზე თითქმის ასევე უმრავლესობით 2 გამონაკლისის გარდა არის ნაციონალური მოძრაობა. და მივყვეთ ახლა პირველი საარჩევნო ოლქი, რომელიც არის მთაწმინდა კრწანისი. აქ ბექა ოდიშარია და შალვა შავგულიძე პირველ მეორე ადგილებზე 4.81% ოდიშარია, ხოლო შავგულიძე 29.45%. ნომერი 2 საარჩევნო ოლქი ვაკე, ნოდარ ტურძელაძე 42.24%, ელენე ხოშტარია 35.55%. ნომერი 3 საბურთალო, დავით სერგენკო 43.23%, ალექსანდრე ელისაშვილი 19.16%. ნომერი 4 ისნის რაიონი, კახაკახიშვილი 46.74%, ხატია დეკანოიძე 27.23%. მეხუთე საარჩევნო ოლქი გახლდათ სამგორში, სოზარ სუბარი 45.87%, ლევან ხაბეიშვილი 19.18%. მეექვსე საარჩევნო ოლქი დიდუბე ჩუღურეთი, გიორგი ვოლსკი 42.76%, აქ ანადოლიძეს და ზურაბ ჯაფარიძეს აქვს ძალიან ახლოს პროცენტული მაჩვენებელი, დოლიძე 20.99, ჯაფარიძე 20.97. მე7 ნაძალადევი, მიხეილ ყაველაშვილი 43.76%, ნათელაშვილი 25.1%, და გლდანი, სადაც მთელი დღის განმავლობაში იცვლებოდა ადგილები ნიკამელიასა და ლევან კობიაშვილს შორის, ამ ეტაპისთვის ნიკამელიას აქვს 43.88%, ხოლო კობიაშვილს 42.69%. ეს იყო თბილისი. ახლა გავიცნოთ რეგიონებში როგორი შედეგებია. დავიწყოთ გურჯაანის საგარეჯო დედოფლისწყარო სიღნაღე. ეს არის მე9 საარჩევნო ოლქი, სადაც დავით სონღულაშვილს აქვს მხარდაჭერა 42.83%, ხოლო ლევან ბეჟუაშვილს 27.98%. მე10 საარჩევნო ოლქი თელავი, ახმეტა ყვარელი ლაგოდეხი, ირაკლი ქადაგიშვილი 47.26%, გიორგი ბოტკოველი 40.43%. მე11 საარჩევნო ოლქი გახლავთ მცხეთა-მთიანეთი, აქ შალვა კერესელიძე დღეს რაღაც ბარიერთან მთელი დღის განმავლობაში სიახლოვეს იყო 63, მოიმატა შალვა კერესელიძეს 50.1% აქვს ამ ეტაპისთვის, ცეზარ ჩოჩელს 33.42%. მე12 საარჩევნო ოლქი რუსთავი გარდაბანი, გარდაბნის რაღაც ნაწილი, რამდენიმე ერთეული, ნინო ლაცაბიძე 47.37%, დავით კირკიტაძე 12.6%. მე13 საარჩევნო ოლქში, რომელიც მარნეულს და გარდაბნის რამდენიმე ადმინისტრაციულ ერთეულს აერთიანებს, ზაურ დარგალი 51.16%, ხოლო აზერ სულეიმანოვი 38.69%. მე14 საარჩევნო ოლქი ბოლნისი, დმანისი, თეთრიწყარო, წალკა,
გოგიმეშველიანი 45.41%, კახაბერ ოქრიაშვილი 39.5%. მე-15-ის არჩევნო ოლქი, კასპის გორის რამდენიმე ადმინისტრაციული ერთეული, გიორგი ხოჯევანიშვილი 35.42%, ბადრი ბასიშვილი 27.82%. მე-16-ის საარჩევნო ოლქი, ხაშური, ქარელი, გორის რამდენიმე ერთეული, ზალ დუგლაძე 49.34%, ნატო ჩხეიძე 29.62%. მე-17-ის საარჩევნო ოლქში, რომელიც აერთიანებს ახალციხე, ბორჯომი, ადიგენი, ასპინძას, ანტონ ობოლაშვილი 61.79%, ხოლო ვაჟა ჩიტაშვილი 24.21%. მე-18-ის საარჩევნო ოლქი გახლავთ ახალქალაქის ნინოწმინდის მუნიციპალიტეტები. აქ სამველ მანუკიანი 61.47%, ხოლო ენზელ მკოიანი 20.2%. მე-19-ის საარჩევნო ოლქი ამბროლაური ონი ცაგერი ლენტეხი მესტია, კოჩა ენუქიძე 59.32%, დილარ ხაბულიანი 15.91%. მე-20-ის საარჩევნო ოლქი საჩხერე ჭიათურა ხარაგაული, პაატა კუჟინაძე 68.86, გიორგი კაპანაძე 14.4. 21-ის საარჩევნო ოლქი ტყიბული თერჯოლა ზესტაფონი ბაღდადი, ბეჟან წაქაძე 49.49%, კახა გეწაძე 26.98%. 22-ე საარჩევნო ოლქი სამტრედია წყალტუბო ვანი ხონი, გივი ჭიჭინაძე 31.2%, ნანა ჟორჟოლიანი 31.52%. 23-ე საარჩევნო ოლქი გახლავთ ქუთაისი, ზაზა ლომინაძე 42.16, გრიგოლ ვაშაძე 34.72%. 24-ე საარჩევნო ოლქში, რომელიც ოზურგეთი, ლანჩხუთი, ჩოხატაურს აერთიანებს, ვასილ ჩიგოგიძე მიიღო 34.82%, ხოლო მანუჩარ კვირკველია 22.99%. 25-ე საარჩევნო ოლქი ტალენჯიხა ჩხოროწყუ მარტვილი აბაშა, ალექსანდრე მოწერელია 42.81%, რონალდ ფიფია 34.27%. 26-ე საარჩევნო ოლქი ფოთიხობი სენაკი, ირაკლი ხახუბია 33.42%, თეიმურაზ ზოდელავა 27.53%. ზუგდიდი 27-ე ოლქი, ირაკლი ჩიქოვანი 27.91%, მალხაზ ჯალაღონია 26.95%. ბათუმი 22-ე ოლქი, არესან კონცელიძე 40.97%, ლევან ვაშალომიძე 27.3%. 29 საარჩევნო ოლქი ქობულეთი ნაწილობრივ ხელვა ჩაურიც, ეს არის ზალ მიქელაძე 42.52%, ხოლო ბონდო თედორაძე 34.68%. და ბოლო 20-ე საარჩევნო ოლქი ხელვა ჩაური, დანარჩენი ნაწილი ხელვა ჩაურის ქედა, შუახევი, ხულო, ანზორ ბოლქვაძე 46.26% და მიშა ბოლქვაძე 32.5%. ესეთია ბოლო მონაცემები, რომელიც აღარ შეიცვალა. ჩვენ ეს არის 100%-ით დათვლილი ხმების შედეგები, მაგრამ მიღებულია საჩივრები, ცესკომ უნდა განიხილოს, ამიტომ ვერ დავარქმევთ საბოლოო შედეგს. ამასთან დაკავშირებითაც დღეს 2 საათზე გაიმართა ბოლო საინფორმაციო ბრიფინგი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და ითქვა, რომ იმ დროისთვის შესული იყო 450 საჩივარ განაცხადი მხოლოდ და უმრავლესობა იყო პროცედურული დარღვევები. ესი კვირის განმავლობაში განიხილავენ და გამოაცხადებენ საბოლოო შედეგებს. დიახ, და საბოლოო შედეგის გამოცხადებიდან ორ კვირაში დაინიშნება მეორე ტური, რომელიც განუმარტოთ მაყურებელს, რომ მეორე ტური იქნება იქ, სადაც 50%-ზე მეტი მხარდაჭერა ვერ მიიღო ვერც ერთმა კანდიდატმა და ამ შემთხვევაში უკვე ბიჭიჭო მაგრამ ორი ტურში უკვე მეტი ექნება და არა 50+. ის ითვლება გამარჯვებულად უკვე მეორე ტურის შედეგად. ჩვენ დავთვალეთ ასევე პარტიების მიხედვით, ვის რა მანდატი, რამდენი მანდატი აქვს პროპორციულის მიხედვით. ეს არის თითქმის აბსოლუტური სიზუსტით, იმიტომ რომ რაღაც ვერ ვამბობთ მაინც საბოლოს, მაგრამ თითქმის აბსოლუტური სიზუსტით. ქართული ოცნება 62 მანდატი, ნაციონალური მოძრაობა ეს ოპოზიცია 35, ევროპელები 5, ლელო სტრატეგია აღმაშენებელი პატრიოტთა ალიანსი და გირჩი 4-4 მანდატი, საშული მოქალაქეები 2, ლეიბორისტები 1 მანდატი, მთავრობას ასე დაკომპლექტდება პროპორციულად. ქართულს ვიცით, რომ 14 კიდევ ემატება მაგას. ხო, უკვე გარანტირებულად, დიახ, 14 ემატება. საკმაოდ მრავალფეროვანი
და საინტერესო პარლამენტი იქნება. Там это действительно ძალიან საინტერესო სამუშაო ადგილი ხო? საინტერესო ამგონი რამდენიმე ოპოზიციური ლიდერის ცალკეული შედეგი, მაგალითად გიგა ბოკერიას აქვს 6.31%, გიგი უგულავას 7.33%, რომ არ შეგვიძლია ვთქვა გიორგი ვაშაძე 13.78, იგივე ბადრი ჯაფარიძე 13.78%. ეს არის ცალკეული შედეგები, რომელიც ამ ლიდერებმა მიიღეს. სულ იყო 48 პარტია, 2 ბლოკი. ასეთი იყო ამ ეტაპისთვის საჭირო. ჩვენი პარტია კიდევ კარგად მიიღეს ხმები ჩვენს ქვეყანაში. ძალიან გაიყო ოპოზიციური ხმები. ქეთი, მადლობა, საინტერესო ცნობა იყო ნამდვილად ჩვენი მაყურებლისთვის და ახლა ნამდვილად შეგიძლია უკვე ამდენი დღის შემდეგ დაისვენო ერთი ღამით მაინც. დავისვენოთ. ხო, აღარ ველოდებით შედეგებს. წარმატებები. ქეთი ფარცხალაძე იყო ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში. ჩვენ უკვე უნდა შემოგთავაზოთ სიუჟეტი, რომელიც ეხება მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. შენ თქვი, რომ რამდენიმე ოლქში, არა ნახევარ. 15 უკვე ვიცით, რომ ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატებმა გაიმარჯვეს. მიიღეს საკმაოდ დიდი სხვაობა, საკმაოდ მეორე ადგილზე გასულთან შედარებით და კარგი შედეგები აჩვენეს. პრინციპში იცით რა არის, მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ გახსოვს რამდენიმე დღის წინ, რომ ჰქონდა ჩვენ გამოკითხვები. აი ზუსტად განსაკუთრებული განწყობები იყო სწორედ იმ რეგიონებში. განწყობები, რომელიც ვიყავი მცხეთამთიანეთში და იქაც ესეთი იგივე იყო დამოკიდებულება და გამოიმარჯვა ხო გასულია პირველი ვეტერში მცხეთამთიანეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მე გურიაში ვიყავი გურიაშიც გამოიმარჯვა ხალხის გამოკიდებულება